Proxy. Dame stube unevate sitva. Aranhol. Sakurieros akmit takavebul tatvis. Kartveli moped moqvarulebistvis es sitva asotsirdeba chvens realobashi ukve zhan kargat damkvidrebuli brendis simis ertert chvenier gamostil da gamundgar modeltan, romelsats zustad asekuia. Crocs. Am epizodshi nakhavt tu raton gakhdeba dgeidan es sitva kide uprosasiamono mosasmeni qvelastvis. Ველაზე სასიამოვნო განახლება ამ მოდელში არის ძრავის ტიპი. კარბურატორულიდან გადავედით ინჟექტორზე, ანუ საწვავის შეფქვევის მეთოდზე, რაც ბუნებრივია როგორც ბენზინის უფრო ეკონომიურ და ეფექტურ მოხმარებას, ასევე ზოგადად ტრანსპორტის მეტ სისხარტეს ნიშნავს. კროქსის საუბრისას ერთ-ერთი, უფრო სწორად ალბათ მართებული იქნება თუ ვიტყვით, ერთადერთი დისკომფორტი იყო ჭარბი საწვავის მოხმარება. წვაკი ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული და კრიტიკული ფაქტორია, რაშიც განსაკუთრებით საკურიერო საქმით დაკავებული მაყურებელი დამეთანხმება. რაც ინჟექტორული ძრავის შემთხვევაში უკვე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ წარსულია და კონკრეტული მოდელისათვის 100 კილომეტრზე საშუალო წვას 2.53 ლიტრს ველოდებით, რაც გამოგიტყდებით და მირჩევნია დარწმუნებით მხოლოდ მას შემდეგ თქვა, რაც უკვე დღევანდელი კრუიზის ფარგლებში გადამოწმების შემდეგ საკუთარი თვალით დავწმუნდე. ევრო 4 სტანდარტით ჰაერით გაგრილებადი ერთცილინდრიანი 4-ტაქტიანი 125 კუბიანი ძრავით 113 კილოგრამი მშრალი წონით და 6.5 ლიტრიანი ავზის მოცულობით ეს მომხმარებლის ერთ-ერთი უკვე ძალიან საყვარელი მოდელის ახალი შთამომავალია, რომელიც ძალიან მიხარია, რომ უკვე უფრო დაიხვეწა და კროქსის მოყვარულებს მოპედ დეპოს შოურუმში გეულდებათ. დღევანდელი მდგომარეობით ახალი ინჟექტორი რული კროქსის ფასია 5000 ლარი, რაც რა თქმა უნდა გულისხმობს როგორც გარანტიას, ასევე ნულ გარბენს. Ну, ალბათ უკვე იცით, მაგრამ მაინც გეტყვით, რომ კროქსის და სიმის სხვა მოდელების შესაძინად შეგიძლიათ მიმართოთ მოპედ დეპოს და ნებისმიერი ინფორმაცია მათთან დასაკავშირებლად ამ ვიდეოს აღწერაშია. ჩვენ კი ზღადა გვჩენია გავატაროთ ერთი მშვენიერი დღე ახალ კროქსთან ერთად და ჩვენ თვალით ნახოთ დეტალურად დიზაინი, ტევადობა, სხვა მანევრი, რა ვიცი, ყველაფერი, ნახოთ როგორ იმართება, შეიძლება თუ არა ცოტა გართობაც ამ მოდელით და მოვიწყოთ პატარა კრუიზი, რა თქმა უნდა. ასევე შევძლოთ ნახოთ ორ ადამიანს როგორ მოგერევა დაჩქარებისას აღმართში და ასე შემდეგ. წინა ეპიზოდში ვიკითხეთ, საწავსულიყავით, გადავწყვიტე დამეჯერებინა ერთ-ერთი მაყურებლისთვის, რომელმაც დიდგორი შეგვიკვეთა თუ შეიძლება რა ესე დავარქვათ. გზად მინდა რომ ტრანსპორტის რამოდენიმე თავისებურებაზე გითხრათ. Ну, გაჩნდება შეკითხვა ალბათ, რა თქმა უნდა, რა არის შეცვლილი ახალ კროქსში წინასგან განსხვავებით. ამის მოკლე პასუხია ფაქტიურად არაფერი, განახლებული ინჟექტორული ძრავის გარდა. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ უამრავ ისეთი ადამიანი უყურებს ამ ეპიზოდს, ვისთვისაც ეს მოდელი ჯერ კიდევ სიახლეა, ამიტომ მოგიყვებით ყველაფერს დეტალურად. ამ მოპედის ცხვირი თავისი ორი მანათით, რომლებიც ვერტიკალურადაა განლაგებული, რატომღაც ძალიან მახსენებს დუკატის 999 მოდელს, რომელთან ასკოქს, რა თქმა უნდა, საერთო აბსოლუტურად არაფერი არ აქვს, მაგრამ მხოლოდ ამ ორ მოდელზე მახსენდება სარათების ასეთი უჩვეულო და ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო განლაგება. მათი ისტორიის განმავლობაში სულ ორნაირ საინფორმაციო დაფასს შეხვდებოდით და რა თქმა უნდა გემოვნების ამბავია, ვის რომელი უფრო მოგწონდათ ან მოგწონთ. ჩემთვის ეს ციფრული ტაბლო, ცალკე გამოყოფილი და გამოკვეთილი სპიდომეტრით და მასიური ტახომეტრით, გაცილებით რომ ზიდველია ვიდრე წინა, ანუ მეორე ვერსია, უფრო მომცრო ზომის და უცნაური პატარა 4-5 დეშბორდი. ასევე ამ საინფორმაციო დაფას შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით შეურჩიოთ 16 ფერიდან ერთ-ერთი, თუმცა ეს პანელი რა თქმა უნდა Kindle არაა და ციგნების დასაკითხად არ დაგჭირდებათ, ამიტომ დეშბორდს ფაქტიურად როგორც დიზაინის ნაწილს მე პირადად მხოლოდ ისე უყურებ. მისაღებია სავარძლის როგორც სირბილე ასევე ფორმატს, მატერიდან გამომდინარე მუხრუჭის დროს წინგასრიალების და უხერხულობის განცდა ნუ არ მაქვს, რაც კაია, რა თქმა უნდა. ჯამურად მომწონს დიზაინის, ეს ხედავთ რომ ეს კოტ რეტროსკუტერი არაა, თუმცა მაინც მოხდენილი და უცხოა. მოტორების მსგავსად მაღლა აწეული კორპუსის უკანა ნაწილი, შედარებით აგრესიული ცხვირი და ნაკლები სიგანე გვაქვს, ანუ საკმაოდ ვიწროა და შეჭრუნებრივია, უფრო მეტი კომფორტია ვიწრო გასაძრომებში. 113 კილოგრამი, მიუხედავად მგზავრთან ერთად გადაადგილებისა, ახლა მაგალითად საერთოდ არ იგრძნობა, საერთოდ არ მაწუხებს მგზავრის არსებობა, რა თქმა უნდა გაწევაზე ეს ეტყობა ოდნა, მაგრამ ტექნიკურად, ანუ შემაწუხებელი არაა. ბევრს უკანასახელურები არ ეკომფორტულება, რაც მგზავრისთვისაა უკან გათავსებული და ეგაა ზუსტად იდეალური ადგილი იმისთვის, რომ დამატებით ჩანთა განათავსოთ. აქვს ტელესკოპური ჩანგალი, ეგრეთ წოდებული ვილკა და 12 ინჩიან დისკებზე მორგებული წინა 120-70-ზე და უკანა 120-70-ზე საბურავები. საბურავებზე საუბრისას არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა იმას, რომ დამატებით ინვესტიცია კარგ საბურავებში ყოველთვის გამართლებულია.
და კარგი საბურავით ნებისმიერი ტრანსპორტი და ჩემი აზრით კი განსაკუთრებით ეს მოდელი გაცილებით სასიამოვნო და ეფექტური სამართავი იქნება. აი კონკრეტულად რა სხვაობაზე საუბარი, ეს აუცილებლად თავად უნდა იგრძნოთ და დამიჯერეთ სხვაობა ნამდვილად აღქმადია როგორც გამოცდილი, ისევე დამწყები მძღოლისთვის. ან ტრანსპორტს მაქსიმალური სიჩქარე საკმაოდ მორიდებულად 95 კმ/სთ უწევია, მარამ რაც სასაც უყურებ, უფრო მეტის მოლოდინი მაქვს. ეს კონკრეტული მოდელი ნული გარბენის წამოვიყვანე, გასახმარისებაზეა და რა თქმა უნდა გაბოლომდე გადაჭერილი არ ვივლი, მაგრამ რა თქმა უნდა საჩვენებლად ერთხელ მაინც საუზრებლად ვცდი ის სწორზე, როგორც აჩქარებას ასევე ტოპსპიდს. საურა ლამაზია. გვაქვს ელექტროსტარტერი და გვაქვს აქამდე გატესტილ სკუტერებთან შედარებით ცილებით კონკურენტუნარიანი ამორტიზაცია. ამ სირბილეს უფრო მეტად დააფასებთ ისინი, ვინც დისტანციაზე წახვალთ ან თუნდაც ქალაქში, მაგრამ ხშირად ინტენსიურად აპირებთ გადაადგილებას. არ გვაქვს სიჩქარის კოლოფი, ანუ იმართება მხოლოდ აქსელერატორით და მუხრუჭით. მე თუ მკითხავთ ABS-ის არკონის მიუხედავად, მაინც შვენიერი მუხრუჭი გვაქვს და ამ მოპედის სამართავად კუბატურიდან გამომდინარე დაგჭირდება ერთი კატეგორიის მართვის მოწმობა. თუ გაინტერესებთ როგორ უნდა აიღოთ სხვადასხვა მართვის მოწმობა თქვენი ასაკის და ამ პარამეტრების მიხედვით, გავცემოთ ნახეთ ჩემი ერთ-ერთი ეპიზოდი, რომელსაც ძალიან დაწვრილებით ხსნი ყველაფერს და რომლის სანახავადაც შეგიძლია დააჭიროთ აი რა იგრძნობა ძალიან მალევე, როცა ტრანსპორტზე დაждებით, თუ ორნი დაждებით. აღმართი, აი საკმაოდ მკვეთრ აღმართზე ამოდიოდით და დაახლოებით 40 კმ/სთ მოდიოდით, იმიტომ რომ ფიზიკურად დაუჭირდა ამოსვლა. დიდგორისკენ მოდივართ და ვისაც აქეთან მხარე, გახსოვთ როგორი არის, ხშირია საკმაოდ ესეთი მკვეთრი აღმართები. რა თქმა უნდა, ვცდილობ რომ სუბოლონდე გასწნი არ ვიარო, იმიტომ რომ ახალია, როგორც თქვი და გასახმარისებაზეა, მაგრამ შეგვიძლია რომ ნახოთ, თქვათ რამდენად სწრაფად შეუძლია რომ სწორზე აჩქარდეს, როგორც კი ამის საშუალება მოგვეცემა. შუა ივლისი არის და აი ძალიან ძალიან ცივა, ქარის არის და თან ეს ქარი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია არის ცივი. ცხელი, თბილისური ცხელი ჰაერი არ უბერავს, ჩვეულებრივი საყინულეა. გამიმართლა რომ გავითვალისწინე და წამოვიღე გრძელმკლავიანი კუდი. თავად ტრანსპორტის საკმაოდ ვიწროა და ხელები აი ერთმანეთთან თითქოს ახლოს მაქვს. მუხლებით ფაქტიურად ბოლომდე ვარ მიდებული ტრანსპორტზე, აი ხედავთ რამდენად ცოტა ადგილი რჩება აქ, რაც დიდ სკუტერებზე ესე არ არის, თუმცა ამის პლუსი სწორედ ეს არის, რომ ძალიან მოქნილი არის და აი ამ დისტანციაში, როგორც მარცხენა და მარჯვენა უკიდურეს წერტილებს შორის, ასევე წინა და უკანა წერტილებს შორის, მცირე დისტანცია განაპირობებს იმას, რომ არის ესეთი მოქნილი და ძალიან მარტივად შეძლებთ ამით აი ისეთ ვიწრო ადგილებში გაზრომას, როგორშიც თუნდაც რეტროსკუტერებით ვერ გაზრდით. აი ზუსტად ეს ადგილი, სადაც წერფები გიდევთ, შედარებით უფრო განიერია ხოლმე თითქოს, ყოველ შემთხვევაში აქედან ესე ჩანს. არ გვაქვს წინა სათავსო, რომელიც თავისუფლად დაეტეო და აი აქ რო ყოფილიყო, მაგრამ რატომღაც არ გააკეთეს. მოხარული ვარ, რომ გაითვალისწინეს ის თავარი კომპონენტი, რაც აკლდა კროქსის მოყვარულთა აზრით ამ ტრანსპორტს, იყო ეს, რომ კარბურატორი იყო და არ იყო ინჟექტორი და კაია, რომ ეს ერთი კომპონენტიც უკვე ერგება იმ მოთხოვნებს, რაც მოხარებელს და ასეთი ტიპის მოპედის მოყვარულებს აქვთ. ვაუ! ჰაურა ლამაზია. ძალიან კაია. როგორ ხარ ლიზა? ძალიან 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 კარგად. შენ როგორ ხარ? გადასარევად, მაგრამ ცივა ძალიან. წარმოდგენა ამ სეზონზე ესეთი ტემპერატურა იქნებოდა აქ? ორი ცოტი უფრო მოდიოდით. როგორ არის ცოტი უფრო მოდიოდით? რა ვიცი. დავიდა თბილისი. პრანადარი ადგილია რა. იმედოვა გვადგია აი ამ სიცივეში ესეთ ხალ ჩაცული. აბა ნახეთ სულ გავიყინებით. დაუჯერებელი სილამაზეა რა. კი არ ჯერა რომ ვიყურებია ესეთი ხედებია ერგლე. მაგრამ მიყვარს საქაურობა და სამწუხაროდ ხშირად ვერ დავდივარ ხოლმე. მარტო აქ წამოსდის თვითღის. აი გავიყინე. აჰა. აჰა რა მაგარია.
Შველი. Ha? Ratav შველი იყო, ხო თუ რა იყო? Მე რატო ვერ დავინახე? Ო რალვანაზი იყო. Ай, ულამაზესი იყო. Ой, რატო ვერ დავინახე? Მეც მინდა დადანახო. Ის წავიდა უკვე იმას რაღაც დაინახა. Აუ, რალვანაზი იყო. Ай, გონი აქედან გადადის გზა. Ну, не могу я. Ца. Ца не могу я. Ца, жадоснури адгили аре. И да. Мне გონი სიცივე მაც გადამიარა. Ხო, ხა რო აღარ ვივლით, რო გავჩერდებით, ცოტა გავთვებით რა. ესეც მეორე დღე ჩვენი ახალი და საყვარელი ინჟექტორული კროქსის ტესტის. პირველ რიგში რაც ყველაზე მარტივად ხდება თვალში, არ გვაქვს წინა სათავსოები, სადაც თავისუფლად ჩაეტეო და ახლა ორი პატარა სათავსო მობილურის ჩასადებად, მაგრამ რატომღაც საერთოდ არ არის. ასევე არ გვაქვს 12 ვოლტიანი პატარა USB პორტი, საიდანაც შეგიძლიათ ხოლმე რომ დატენოს. Ну, აი, ტრილმანი ნიუანსები არის, მაგრამ მაინც უნდა იცოდეთ, რომ ამ ტრანსპორტზე ესენი არ არის. რა შეეხება სათავსოს, სავარძლის ქვეშაა განლაგებული, აქ გვაქვს საწვავის შესავსებად ესეთი პატარა თავსახული არიკეტება გასაღებით, ხელთათვანები როგორც ნახეთ, აქ ochonda ჩალაგებული პატარა ხელსაწყოების ჩანთა, მენიუალი, ვისაც კითხვა გიყვართ, ციგნების. საკმაოდ დიდი სივრცეა, full face-ი არანაირად არ ჩაეტევა. აი ესეთ უმარტივეს და ძალიან მინიმალისტურ სპეციფიკაციას გვთავაზობს კროქსი. ეს არის იდეალური ტრანსპორტის სარბენა და საკმაოდ კომფორტული და უკვე ეკონომიურიც, იმიტომ რომ როგორც გითხარით, გადავედით კარბურატორიდან უკვე ინჟექტორზე. გუშინ მშვენივრად გადავედით გრუნტზეც და მშვენივრად ცადეთ, უბრალოდ ფიზიკურად ძალა აღარ იყო, იმხელა აღმართი იყო, რომ იქაც ყავი, თორე ალბათ ბოლომდე ავიდოდი, სადაც ეს ხმლებია ჩარჭობილი, სადაც მემორიალი არის, მოკლედ დიდგორზე. იქ საერთოდ ასვლა მონი არ შეიძლება, მაგრამ ნუ მაინც. ძალიან მომწონს ქვედა სანათი, რომელიც ტექნიკურად გონი არაფერს არ შვება, მაგრამ ძალიან ძალიან ლამაზი არის, როცა ეს ჩართული არის, დაანთებულია. სტანდარტული სანათები გვაქვს როგორც წინასევე უკანა მხარეს და კორპუსში ჩაშენებული ციმციმები, რომლებიც ისეა შეწებებული დიზაინზე, რომ საერთოდ მუქი რო იყოს, ეს შეიძლება ვერ შეატყოთ, რომ აქ რამე არის. ვიზუალზე ძალიან ბევრი საუბარი შეიძლება, იმიტომ რომ ბევრს ეს მოდელი ესეთი ვიზუალით არ მოწონს და ზოგადად მეც იცით, რომ მოყვარული ვარ უფრო რეტრო სკუტერების და ამ სკუტერს რეტრო დიზაინის და რეტრო კლასის საერთოდ არც ერთი ნაკვთი არ აქვს და აბსოლუტურად განსხვავებული რამ არის. გემონებაზე ყველაზე მეც დაობენ და ჩვენ შეგვიძლია კომენტარებში ვიდეოთ მოგწონთ თუ არა ეს სკუტერი, თან კომენტარის დაწერის მიზეზიც გეკნებათ, დაწერეთ მოგწონთ თუ არა ვიზუალი. ეს არის სულ არაფერი განსაკუთრებული ახალი და ინოვაციური კროქსი, ისედაც ძალიან ბევრს უყვარდა და ძალიან მიხარია, რომ ახალი სპეციფიკაცია მოიაზრებს ინჟექტორსაც. და ახლა დავიძრები პირველ რიგში საწვავის ჩასასხმელად, რომ ნახოთ რა კილომეტრაჟი გავიარეთ და რამდენს დავიმატებ და ასევე რა თქმა უნდა შევაჯამებ გუშინდელ და დღევანდელ დღეს. ძალიან კარგია, რომ ორი დღის განმავლობაში ჰქონდა საშუალება ეს ეპიზოდი გადამეღო. ეს მაძლევს უფრო მეტ შანსს იმისა, რომ უფრო თანამად შევძლო ისეთ რაღაცებზე საუბარი, რაც ტრანსპორტზე უნდა თქვა, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო და მეტი კილომეტრაჟი მაქვს ხოლმე იმისთვის, რომ უკეთესად გამოცადო ის. Ну, პირველ რიგში ხმაზე ვიტყვი, აი დიდ გზაზე ცოტა შევწუხდი ხმით, როგორი ხმაც აქვს. არ არის ავამტყოფი ხმა, ანუ ჯანსაღის სკუტერი ვიჯღერს, რა თქმა უნდა, თუმცა შედარებით უფრო მეტია ჩემი აზრით, აი დეციბელებში თუ როგორ ვთქვა, ანუ შედარებით უფრო ნაზი და დავარცხნილი ხმა მე პირადად უფრო მომეწონებოდა. ვიღაცამ შეიძლება საერთოდ არ მიაქციოს ამას ყურადღება. 151 კილომეტრი გამივლია გუშინ, რაც საერთოდ არ არის ცოტა და
ჩემი აზრით ცოტა შემაწუხებელი იყო, ვისაც თქვათ, სადღაც ძალიან შორს მოგინდება წასვლა. თუმცა რა თქმა უნდა, თქვენ ჩაფხუტზე ძალიან ბევრი ადამიანი, თუ კარგი ბგერა იზოლაცია აქვს თქვენ ჩაფხუტს, ესეც რა თქმა უნდა პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ეს ახლოსაც კი ვერ მივა, თუნდაც 600 კუბიან ან 300 კუბიან მოტოციკლეტის ძრავთან, ანუ იმათან შედარებით ნაკლები ხმა აქვს, მაგრამ მაინც ახმადი იყო პეტ დეპოს ოფისიდან დიდგორამდე, ანუ საიდანაც წამოიყვანეთ ეს მოპედი და სადაც ახლა მივდივარ, მიწერტილამდე, სადაც მემორიალებია 53 კილომეტრია, ჩავასხავთ ბენზინს და ვნახავთ, გვექნება საშუალება რომ ზუსტად ვნახოთ რამდენს დაიმატებს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო სამართავი და ჩემი არსებული გამოცდილები და ბევრი ჩემი ნაცნობისგან გაგონილი ინფორმაციით წლების განმავლობაში აი რაც ეს მოდელი საქართველოში იყიდება, ერთ-ერთი ყველაზე ვირი მოპედი, რომელსაც შეგიძლიათ რომ აძგინდათ აკეთებინოთ, გაატაროთ ყველა კილომეტრი რაც არსებობს. კიდევ ვიტყვი რომ იცით რომ მე რეტროსკუტერები უფრო მომწონს, თუმცა ვისაც ისეთი ტრანსპორტი ჭირდება რომ ადეკვატურად გამოიყურებოდეს, ნამდვილად გამოიყურება ასე თანამედროვედ, ABS არქონის მიუხედავად გადასარევი მოხრუჭი გვაქვს, აჩქარება და სიმძლავრე ასევე რა თქმა უნდა მისაღებია, ჩემთვის ინჟექტორული გახდა და ეს პლუსია. თავისუფლად დავდივართ ორნი, როგორც გაწევის თვალსაზრისით ასევე სავარძელზე არსებული ადგილის საკმარისია, ნამდვილად. დამაკმაყოფილებელზე გაცილებით უკეთესია ამორტიზაცია და ვიდრე მოველოდი იმაზე უკეთესი არის. ერთი ამორტიზატორი გვაქვს უკანა მხარეს, სამ მხარეს მხოლოდ და ამის მიუხედავად ჩვენი რა ჭამს ამ გზის დაზიანებებს. თვითონ მანევრისას, აი გზაზე სულ მინდოდა ხოლმე რომ კიდევ უფრო მეტად გადავხრილიყავი სამ მხარეს, რაღაცა მოტოციკლეტის მართვის მუღამივით ბრჭყალებში ქონდა თითქოს. ძალიან ხარტი და აი სიამოვნებასაც რომ მიიღებთ ეგეთი ტრანსპორტი არის, ანუ მარტო აქედან იქამდე წასვლა იაფად არ არის. ამის ფუნქცია ძაში ცოტა გაერთობით. აერთი კატეგორიის მართვის მოწოდა დაგჭირდებათ, რადგან 125 კუბია, ეს ბევრისთვის შეიძლება საერთოდ არაფერი პრობლემა არ არის, მაგრამ ვიღაცისთვის მართვის მოწმობის გარეშე სიარული ვისაც უნდა შეიძლება შემაფერხებელი ფაქტორი იყოს. ნებისმიერი ფორმატის გადაადგილებისთვის გამოიყენებ და აი რა ვიცი, ყველანაირი გზის საფარზე ივლით, რაც საქართველოს შეიძლება რომ შეხვდეთ. ნუ კურიერებს შენი რა დააქვს დასტილი ეს მოდელი, მაგრამ კარბურატორული, იმიტომ რომ ინჟექტორი ახალია და ბევრი იტყვის ალბათ ამ სიტყვებს, რომ როგორც იქნაო. ბევრი წუწუნებდა ამაზე, რომ კაიაო, მაგრამ კარბურატორიაო და აბატონო ინჟექტორული კროქსი. არავითარ შემთხვევაში არ დაგეზარო და დაწერეთ საცურტრ, შემდეგი განხილვა გადავიღოთ, უბრალოდ შემდეგი კრუიზი. Oh shit. აქ ვერ ჩავასხავთ. დას ჩავასხათ რა. 5 ლიტრი ჩავასხით, 5 ლიტრით გავიარეთ. 154 კილომეტრი. ესე იგი, 3.5 ლიტრი გამოგვივიდა 100 კილომეტრზე. რა თქმა უნდა, ეს გულისხმობდა ორი ადამიანის ტარებას, თითქმის სულ აღმართის პირობებში. რა თქმა უნდა, ნაკლები წონა როცა აწובה ტრანსპორტს, ეს გარდა გაწევის და ტარების კომფორტისა, რა თქმა უნდა, საწოლის მოხარებასაც სვლის. გონია რომ ქალაქში სწორზე სიარულით ერთი ადამიანის შემთხვევაში 3 ლიტრს არაცდება, ამისი მოლოდინი მაქვს და ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იქნება თუ ამის დატესტვას შევძლებთ, თუნდაც მას შემდეგ როცა უკვე გასახმარისებას დამთავრდება და ნუ დარწმუნებული ვარ რომ ეს მოდელი როგორც კარბურატორული ასევე ინჟექტორიანი ძრავის შემთხვევაში უფრო წარმატებული იქნება და კარბურატორი ძალიან ძალიან ბევრს ხავს და ბევრი მხვდება კიდევაც და ქუჩაში და თუ ამ ვიდეოს ვინმე ისეთი უყურებთ ვისაც გყავთ ეს ინჟექტორზე შეძენილი და რაღაც პერიოდი გავიდა და ისევ ხმარობთ, მარტო ერთი ადამიანის ნული გარბენის წამოყვანილი და რაღაც კონკრეტული ტიპის გზაზე გამოცდილი მაჩვენებელი შეიძლება არ იყოს ისეთი ზუსტი როგორც იქნებოდა თქვათ 100 სხვადასხვა მძღოლის მიერ სხვადასხვა გარემოში გატესტილი და გასაშვალოებული, ამიტომ თუ იმეს ყავთ ესეთი, თუნდაც კარბურატორული ან ასეთი ყავთ ინჟექტორული და ხმარობთ, დაწერეთ თქვენ ამდენს გიწვათ 100 კილომეტრზე. ჩვენ კი ის გადაგვჩენია რომ ნელ-ნელა დავაბრუნოთ ტრანსპორტი, ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ, ბევრი წერტ ბოლო დროს რომ მოგბეზრდა სკუტერები და გადაიღე მოტოციკლეტებიო და რა თქმა უნდა მე თითოეულ კომენტარს გულდას მიტკითხულობ და ძალიან დიდი მადლობა თითოეული კომენტარისთვის ყველა მაყურებელს, ვინც არ ტოვებთ ხოლმე კომენტარს, თქვენთვის ეს ერთი წამია და არხის გამოწერილი არ გაქვთ, აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ ამით ძალიან ძალიან მეხმარებით უფრო მეტ ადამიანს მივაწვდინო ხმა და მათვისაც მოწონს, უყვარს, აპირებს ან საერთოდ არაპირებს ორბლიანი ტრანსპორტის ყიდვას, მაგრამ აინტერესებს, ეს ინტერესი აქვს და რაღაცა უფრო მეტის გაგება უნდა, შვენიერი აპეტაიზერია ეს არხი მათვის, ასე რომ არ დაიზაროთ კომენტარის დატოვება, თუნდაც ერთი წერტილი რომ დააკომენტაროთ, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენთვის და ძალიან დავაფასებ თქვენი მხრიდან ესე თანადგომას. მოკლედ ბევრი საინტერესო მოდელია და მაქსიმალურად შევესწრები რომ ყველას ვინც ამ არხს უყურებთ და ამაში თქვენს ან უყარ დროს ხარჯავთ, არ გაგიცრუოთ იმედი და
გადავიღო ისეთი ეპიზოდები, რომელიც თქვენთვის სასიამოვნო საყურებელი და საინტერესოა. Რა, აი, ასე მოведით მისამართზე, მოპედ დეპოში, აქ შეგიძლიათ რა თქმა უნდა ან ტრანსპორტის დათვალიერება, ნახვა, ტესტრაიდი და შეძენა. Მე კიდროებით გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. კარგად.